ქობულეთის სოფელ ტყემაკარავის მცხოვრებლებს 26 წელია შუქი არ მიეწოდება. ოფიციალური პირები კომენტარის გაკეთებას თავს არიდებენ. სოფელში კი, რომელსაც მოსახლეობა მასიურად ტოვებს, დღეს საპროტესტო აქცია გაიმართა. ისტოლბები არ ჩაიყარა, ვთქვა, 10 მეტრიან ისე ვერ მოამბეს. სადაგზა გაყვება? მოწოდებით, არა, მოიპარეს, მაგრამ ელექტროენერგიის მიწოდების მოთხოვნით სოფელ ტყემაკარავის მოსახლეობამ საპროტესტო აქცია გამართა. ქობულეთის მუნიციპალიტეტის ჭახათის თემის მკვიდრებმა აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად ადგილობრივ გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათი მოთხოვნა ამ დრომდე პასუხ გაუცემელია. ტყემაკარავის სამეტყვო სახლეს დაახლოებით 26 წელია ელექტროენერგია არ მიეწოდება. უშუქობის გამო სოფელი წლების განმავლობაში დაცარიელდა. 80 ოჯახიდან მხოლოდ რამდენიმე მოსახლე უშუქოდ ვარ. მიმართეთ თავრობას დახმარება ყველაფერი, მაგრამ პირდები აიან. ყველანაირად დაპირებას გვაძლევდნენ, მაგრამ არ დღემდე მოვედით და არაფერი. ისეთი დრო არის, ეხლა უშუქობა ძალიან ძნელია და გჭირდება ნამდვილად. ცოტა დრო დაგვრჩენია სიცოცხლე ჩვენ. მე 80 წელზე მისული ვარ და მინდა რომ სოფელს განათება ქონდეს. ვიმედოვნებ რომ ბევრი ბრძოლის შედეგად ჩვენ სოფელში იქნება სინათლე, ყველა ოჯახი იქნება განათებული, ყველა ოჯახს შეიძლება რომ იცხოვროს ნათელად და ტელევიზიას უყუროს არა დღით, არამედ ღამითაც. ვიმედოვნებ რომ ეს ბრძოლა გამართლება და ყველა ოჯახი იქნება განათებული. აქციაზე მოგვიანებით საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერები მივიდნენ, როგორც პატრიოტთა ალიანსის ქობულეთის საკრებულოს წევრმა ვალერი მოწყობილმა განაცხადა. აღნიშნული საკითხი არაერთხელ დაუყენებიათ საკრებულოს ხდომებზე, ასევე გამგებელთან, თუმცა რიგი მიზეზების გამო პრობლემა ამ დრომდე მოუგვარებელია. ეს არის ისტორიული სოფელი, ისტორიული ძეგლები, აქ არის თამარის ხიდი მე-12 საუკუნეში აგებული და იმ 8-9 საუკუნის წინ თუ იმ დროინდელმა ქართველებმა შეძლეს ხიდის აგება ამ სოფელში და დღეს 21 საუკუნეში ხელისუფლება ვერც წინამორბედი, ვერც დღევანდელი ხელისუფლება ელექტროენერგიას ვერ აწვდის უბრალოდ სოფელს, რომელშიც რამოდენიმე წლის წინ 80 კომბლი ცხოვრობდა და დღეს 13 კომბლია დასული. აქ უკვე ნათლად ჩანს ხელისუფლების დამოკიდებულება ამ სოფლის მიმართ. ძალიან ბევრჯერ დავაყენეთ ეს საკითხი მუნიციპალიტეტის წინაშე. ძალიან ბევრჯერ შევედით თხოვნით გამგეობასთან, მაგრამ გამგეობა იმიტომ რომ ეგ არის ამ სამუშაოებს აწარმოებს პროჯორჯია ენერგო და ეგ არის დამოუკიდებელი კერძო კომპანია, ამის გამო აჭარანურებს რომ ამ ხალხს დაეხმაროთ. წლების განმავლობაში რატომ ვერ მოხერხდა სოფლისთვის ელექტროენერგიის პრობლემის მოგვარება, ამ კითხვაზე პასუხის მისაღება ჭახათის თემის ადგილობრივ წარმომადგენლებს მიმართეთ, თუმცა ადმინისტრაციული შენობა დაკეტილი იყო. კომენტარს არც ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აკეთებენ.